ამ თემასთან დაკავშირებით ინფორმირებული ვართ არა მარტო თქვათ ფსიქოლოგების და თქვათ მედიცინის დონეზე, არამედ თვითონ პიროვნებებიდან გამომდინარე, ვინც წუხს ამასთან დაკავშირებით, რომ მათ გააჩნიათ მავნეჩვეებზე დამოკიდებულება. ხა ჩვენ სიგარეტზე გვაქვს ლაპარაკი, როცა ადამიანი გამუდმებით ეძებს მას და ეს მისი ცხოვრების ნაწილი არის. ხშირია შემთხვევა, როცა ლაპარაკობენ, რომ აი ეს არის მხოლოდ სოდვა, არის დანაშაული თუ რა არა. მე ვფიქრობ, რომ სიგარტის მოწევას ადამიანი ძირითადად იწყებს პირველი რიგში, იმიტომ რომ ინტერესი გააჩნია, როცა მისი ოჯახის წევრი ეწევა, ესე უყურებს დაიბადა თუ არა, ან ისუნთქავს ამ სიგარეტის გამონაბოლქს და უამრავი მამა ვიცი, რომელიც არ ერიდება თავის პატარა შვილთან მოწევას, ეს ვფიქრობ, რომ დანაშაული არის და ცუდი. მე უყურებს ამას, იქეთ დედა ეწევა, თან ყველაზე მთავარი რა არიცით, ბავშვები ნახულობენ იმას, დედა ყავასთან ერთად მიირთმევს ამას და რაღაც სიამოვნებას გაიწვევს, ეიფორიას განიცდის ამდგომ. უკვე ამას ინტერესი უჩდება პატარაობიდან. მე არის ისეთი ასაკი, როცა გარდატეხის ასაკი იწყება და შინაგანი ბრძოლა იწყება ადამიანისა. ხშირია გარდატეხის ასაკში უკეთესად იტყვის ფსიქოლოგი, რომ ადამიანს რაღაც გარკვეული დეპრესია უვითარდება, იმიტომ რომ ის ფიზიოლოგიურ განვითარებასთან ერთად ეს მოდის და მე რა თქმა უნდა გარემოცვა, სკოლა, როცა მას უნდა რომ ძალიან მაგარი გამოჩნდეს, რაღაც სიტუაციაში ჩაჯდეს და ვიხმარ ამ უხეშ სიტყვას, არ უნდა რომ ვიღაცასთან გოიმი გამოჩნდეს, არა და ეს პირიქით არის და ეს ყველაფერი ადამიანზე მოქმედებს. უბრალოდ ნებისმიერი რაიმეს გაშინჯვა იწყებს ხელმეორ, იშვიათია როცა ადამიანი რაღაცა შინჯავს და ის ფიქრობს, რომ ეს მისთვის მიუღებელია და მოკლედ ამიდან თავ შეიკავს. ერთხელ როცა გადადგავ ნაბიჯს, მე ის გარკვეულ კრიტიკულ და კრიზისულ პერიოდში მას ადამიანი უბრუნდება და დღევანდელ დღეს ახალგაზრდობის დიდი ნაწილი, ბავშვების ძალიან დიდი ნაწილი არიან სიგარეტზე დამოკიდებული. მე ვთვლი, რომ ეს არის ძირითადად ოჯახის პრობლემა, იმიტომ რომ აი წეხან ერთ-ერთმა ახალგაზრდამ თქვა, რომ აი მამები ეწევიან უმრავლესობის და ზოგის დედებიც. მე ვიტყოდი, რომ თბილისში აშკარად ქალები უფრო მეც ეწევიან სამწუხაროდ, ვთქვათ, რეგიონებში ამას ქალები მალავენ, მაგრამ ეწევიან ჩუმჩუმად სიგარეტს ძალიან ბევრი ადამიანი, ვიცი და ნუ იცით როგორ არის, დედა რომელიც თბილისს რო არის დედა, მან საკუთარ სიამოვნებაზე კი არ უნდა იფიქროს, უნდა იფიქროს, რომ მისი შვილი გაზარდოს ჯამთელი და ის არ იყოს ცუდი მაგალითი. სიამოვნებაც რო იყოს, კიდე იტყვის კაცი, ფსევდო სიამოვნება თითქოს რაღაც დროებით გაურბის ადამიანის პრობლემას და ამ დროს პირიქით უფრო მეტ რაღაც იტეხავს თავის თავზე. ყველაზე მეტი ის რაც არის, შვილს აზიანებს. ცით არის ძალიან ყურადღება მისაქცევი არის თვითონ მშობლების ურთიერთობა, ხო? ხშირია ოჯახური ძალადობა და ჩვენს ქვეყანაში ახლა ნუ რავი ნუ იტყვის, რომ ეს არ არის, იმიტომ რომ გაუთავებელი ჭიჭყინი ერთმანეთთან და გაუთავებელი კამათი ერთმანეთთან და ზოგჯერ ისეთი აგრესიული ქმედებები და მე ბავშვი ხედავს, რომ ამ აგრესიული ქმედების მერე ერთიც მიდის ეწევა, მეორეც მიდის ეწევა. ეს ერთი კუთხეა და მეორე კუთხე ის, რომ დაძაბულია ბავშვის ფსიქოლოგიური მდგომარეობა, მოჭიმულია და ეძებს შვებას გარეთ, თქვათ ვერ გადის, აცლამდე ბავშვი, ესე თავისუფლად არავინ არ უშვებს აქეთ-იქეთ. მე რაღაცას იწყებს, ისეც რაშიც უნდა რომ ნუგეში პოზდეს. ერთ-ერთი თავიდან შეიძლება გართობის საშუალება, რაღაც სიტუაციიდან მოწყვეტის საშუალებაც არის. ოჯახ განა საზოგადოებას, მთლიან საზოგადოებას, არამედ აი ოჯახური სიტუაციიდან მოწყვეტის საშუალებაც არის და ამ დროს თქვათ ყალიბდება ის, როგორც მწეველი და თქვათ მისი ცხოვრება ინგრევა.